საღამშიდობის 2021 წელი ინდონეზიის ავიაციისთვის ტრაგედიით დაიწყო. ქვეყნის სანაპიროსთან სამაშველო ჯგუფები სამგზავრო ლაინერის ფრაგმენტებს ეძებენ. ბოინგი 737-თან კონტაქტი აფრენიდან რამდენიმე წუთში გაწყდა. კატასტროფა სავარაუდოდ ბორტზე მყოფი 62-ვე ადამიანი ემსხვერპლა. Რა გახდა თვითმფრინავის ჩამოვარდნის მიზეზი გამოძიება ჯერჯერობით ვერსიას ვერ ასახელებს. Pontianakis aeroportchi shekrebeli mokhalakheebi dakarguli akhloblebis shesakheb informatsiis mopovebas tsdiloben. Indoneziuri aviakompaniis kutnili Boeing 737-500 radarebidan Jakartis aeroportidan Aprenidan 4 tsutchi gauchinarda. Tvitmprinavma 1 tsutze nakleb droshi 3000 metri simagle dakarga da Iavis zvashi chavarda. Უკვე ერთი წელი აქ მუშაობ აეროპორტში, ჩემ შულს უნდა დავხვედროდი. ახლა მას ვეღარასდროს ვნახავ. Bortoze 60-ზე მეტი ადამიანი იმყოფებოდა ტრანსპორტის ministris განცხადებით 50 მგზავრი და ეკიპაჟის 12 წევრი. Ლაინერი რეის დედაქალაქიდან კუნძულ ბორნეოზე ქალაქ პონტიანაკის მიმართულებით ასრულებდა. Მგზავრობა საშუალოდ საათნახევარი უნდა გაგრძელებულიყო. Dispečertan უკანასკნელი კონტაქტი 2 საათსა და 40 წუთზე იყო. Ეს მნიშვნელოვანია, რადგან მეტეოროლოგიურ და გეოფიზიკურ სააგენტოსთან კოორდინაციით ვადგენთ, თუ როგორი მეტეოროლოგიური პირობები იყო იმ დროისთვის. Მგზავრებს შორის 43 ზრდასრული, 7 ბავშვი და 3 მცირეწლოვანი იყო. Aviakatastrofis savaraudo adgila samzebro da samashvelo operatsia mimdinareobs, romelshits samkhedro aviatsia da gemebi monatsileoben. Tvitmkhilvelebi amboben rom tragediamde mat ori apetkebis khma gaiges. Metevzeebma tsqalshi fragmentebi tsipoves, romlebits shesadzloa chamovardnil tvitmprinavs ekutnodes. Informatsia kami prima. Adglobirvi mtskhovreblebisgan miwiget informatsia rom mat ipoves gargvauli fragmentebi, romlebits kunzulze gadaidanes. Chven am dromde ar vitsit zustad ra aris is, magram shevistavlit da das მოგვიანებით გაგაცნობთ. Თვითმფრინავმა პირველი რეისი 26 წლის წინ შეასრულა. Ეს ბოინგი უფრო ძველია ვიდრე 737 მაქსი, მოდელი რომელსაც ბოლო წლებში რამდენიმე გახმაურებული ავიაკატასტროფა უკავშირდება. Ერთ-ერთი სწორედ ინდონეზიაში 2018 წლის ოქტომბერში მოხდა. Მაშინ ლაინერი აფრენიდან 12 წუთში ჩამოვარდა და 189 ადამიანი იმსხვერპლა.